ის ას შიშით ქვეყანა რას დავამსგავსოთ ვერ უყურე ხო ბას გამოგონილი შიშით შე რომ მოყევი იმ ხალზე ის ხალის ქვეყანა რას დავამსგავსოთ შეხედეთ ხალხო ის ერთმანეთს რა ადამიანის რომელიც წასულია ტერიტორიულად აქ არ არის და პირუტყული შიში გაქვს სააკაშვილის რა არის ეს მითხარი არ ვიცი რა გობაზე. სააკაშვილთან მე და დავით აკუბარდია რომ ნაბრძოლი ვართ და ოპოზიციაში რომ ვიყავით. რა წელი ვიცი. ბევრი ნუ გამოიდებთ რა თავს რა. მაგრამ ერთი წამით არ მეშინია მისი კაცო როგორ შეიძლება ადამიანს გეშინოდეს მეორე ადამიანის. თუ მორწმუნე ხარ და ბიჭო მე ეს კაცი არის ხვაგან. 2000 კილობიცია მაგის. და რას გიშვებათ ეს წასული ადამიანი ხელისუფლება რა დღეში გამყოფებ? რამდენ სისულელე შადიხართ იმის შეში? 2-3000 კილომეტრის იქეთაა კაცო. მიხედონ რა. ერთი კაცის როგორი შიში გაქვს? ხო ბას ანუ და შეიცვალონ, ანუ. თქვენ მართლა მხდალებთ, თქვენ დედლებთ, თქვენ.